გაგაცნობთ მაისის ასტროლოგიურ პროგნოზს. სიყვარული. ტყუპებისთვის ამ თვეში სიყვარული ჰაერში ტრიალებს. მარტო ხელებს უფრო ღრმა კავშირებს და ახალ რომანს პირდება. ურთიერთობაში მყოფი ტყუპები კომფორტს იპოვნიან მკაფიო და ღია კომუნიკაციაში, რაც დიდი ხნის პრობლემების გადაჭრაში დაგეხმარებათ. ტყუპებისთვის შესანიშნავი დროა გამოხატონ თავიანთი გრძნობები და სურვილები, რაც პოტენციურად იწვევს კავშირების გაძლიერებას. სიყვარულის განვითარების გასაღები პატიოსნებასა და პარტნიორის პერსპექტივის გაგების სურვილშია. კარიერა. ტყუპებო, კარიერაში მნიშვნელოვანი ნახტომი გელით მაისში, გახსნის კარებს საინტერესო შესაძლებლობებისკენ. მოიმზადეთ ახალი პასუხისმგებლობების აღებისთვის, რომლებიც მოგიწევთ, რადგან ისინი გზას გაგიხსნით წინსვლისკენ. მოქნილობა და ადაპტირება თქვენი ძლიერი მხარეა და ამ თვეში ისინი დაგეხმარებათ გაუმკლავდეთ გამოწვევებს, რაც გამოიწვევს მნიშვნელოვან პროგრესს თქვენს პროფესიულ ცხოვრებაში. ფინანსები. ფინანსურად ეს თვე ტყუპებისთვის სიუხვის დროა. შეიძლება გამოჩნდეს შემოსავლის მოულოდნელი წყარო. თუმცა იმპულსურობა მხარდვისას შეიძლება გამოიწვიოს სინანული. იფიქრეთ ფინანსური მენეჯმენტის შესახებ რჩევების მოძიებაზე, რათა მაქსიმალურად გამოიყენოთ თქვენი მიმდინარე და მომავალი ფისკალური მდგომარეობა. ჯანმრთელობა. ამ თვეში ტყუპების ჯანმრთელობის ჰოროსკოპი ხაზს უსვამს ბალანსის მნიშვნელობას. ფიზიკური ჯანმრთელობა სტაბილურია, მაგრამ ფსიქიკური და ემოციური კეთილდღეობა მოითხოვს ყურადღებას. სტრესი შეიძლება იყოს გამოწვევა, მაგრამ დამამშვიდებელ აქტივობებში ჩართვა და მედიტაცია დაგეხმარებათ მის შემსუბუქებაში. ასევე შესანიშნავი დროა თქვენი ფიტნეს რუტინის დასაწყებთან გადახედვისთვის. მოუსმინეთ თქვენი სხეულის საჭიროებებს და გააკეთეთ კორექტირება ჯანმრთელობისადმი ჰოლისტიკური მიდგომისთვის. ბედნიერ და წარმატებულ მაისს გისურვებთ.